გამარჯობათ. მოკლედ დღეს მინდა რომ გაგიზიაროთ ერთი პატარა დაკვირვება, რომელსაც ბოლო პერიოდში დავაკვირდით. ეს დაკვირვება ეხება რამდენიმე დღის წინ ჯგუფში დადებულ პოსტს. კერძოდ, ჩვენ საუბრობდით, რომ საქართველოში ძალიან ხშირად შეინიშნება ტენდენცია, როდესაც სმენის ვექტორიანი ქალები მიდიან სხვა სცენარში. ეს შეიძლება, ყველაზე ხშირად ეს არის კანვიზუალი სცენარი, თუმცა გარკვეულ შემთხვევებში შესაძლებელია იყოს კანორალის, ანალვიზუალის და სხვა სცენარები. არ მაქვს იმის საშუალება დავაკვირდე მაგალითად ეს სხვაგანაც ასეა თუ არა, თუმცა საქართველოში ეს ხდება მასობრივად და უკიდურესად იშვიათია შემთხვევა, როცა სმენის ვექტორიანი მდედრები, სმენის ვექტორიანი ქალები ახერხებენ დარჩნენ სმენურ სცენარში. პირველ რიგში, ანუ სანამ ვიტყვით რა მიზეზით ხდება ეს, ერთი-ორი სიტყვით უნდა შევეხო სმენა სცენარში. ანუ ზოგადად ჩვენ მივეჩვიეთ, რომ ვამბობთ ხოლმე, რომ სმენის ვექტორი ყველა ვარიანტში უნდა იყოს სცენარში და ეს გარდაულად არის ასე და რეალურად ეს თლათასი არ არის. რატო? ანუ გასაგებია და ვიცით, რომ სმენა არის დომინანტური ვექტორი, მაგრამ სმენის ვექტორის დომინანტურობა სხვადასხვა ფორმით ვლინდება და უნდა ითქვას, რომ ანუ სმენას ახასიათებს ერთგვარი ქამელეონობა. ქამელეონობა გულისხმობს რას? სხვა ვექტორებიდან განსხვავებით, სმენას არ აქვს დეტერმინირებული რა გზით უნდა რეალიზდეს. მაგალითად, ჩვენ ვიცით, რომ ანალიზ ვექტორიანი რეალიზდება უპირობოდ პროფესიონალიზმის გზით. რაღაც კანის ვექტორი მაგალითად რეალიზდება რაღაც მულტიფუნქციურად, ცოტა უნდა თვითკონტროლის, დისციპლინირებულობის გზით, ვიზუალი რაღაც ხელოვნებაზე, კულტურაზე, მორალზე გავლით და ასე შემდეგ, ხო? სმენის ვექტორიანს ასეთი დეტერმინირებული გზა არ აქვს. კი ბატონო, ვიცით, რომ სმენის ვექტორიანი ხმის იდეას და ამ იდეით მიყავს ჯგუფი წინ, მაგრამ რა უნდა იყოს ეს იდეა? როგორ უნდა წაიყვანოს ჯგუფი წინ და ასე შემდეგ? ამის შესახებ ინფორმაცია პრაქტიკულად არ არსებობს, იმიტომ რომ ეს არის ყოველ ეპოქაში უნიკალური და ყოველ დროში და ყოველ ერში უნიკალური. ანუ სმენის იდეაზე ვერ ვიტყვით, რომ მაგალითად, აი ანალური პროფესიები მაგალითად ძალიან ბევრი არსებობს. Ну, გასაგებია, რომ მაგალითად ახალ ეპოქაში შეიძლება ახალი პროფესიები იქმნებოდეს, მაგრამ მაინც პრინციპში რაღაც გარკვეული დეტერმინირებული გზა, რომ აი ეს პროფესიებია, ბატონო, და ანალს შეუძლია ნებისმიერ არსებულ სფეროში გახდეს პროფესიონალი. ან მაგალითად კანს შეუძლია იყოს რაციონალური, ეფექტური, კარგად შეუძლია გაყიდვები და ასე შემდეგ. ანუ ეხლა კონკრეტულ ვექტორებში არ ჩავალთ, უბრალოდ იმის თქმა მინდა, რომ სმენის ვექტორიას ეს დეტერმინირებული არ აქვს. ამიტომ სმენას უწევს მუდმივად, რომ იაროს ბეწვის ხიდზე სრულ არარეალიზებულობასა და რაღაცაში რეალიზებულობას შორის მაინც და ძალიან იშვიათია სმენები, რომლებიც აღწევენ შექმნა რაღაც საკუთარი იდეა. იდეის შესახებ, სმენური იდეის შესახებ ჩვენ ცალკე გვექნება ლაივი და ცალკე ავხსნით ზოგადად, რას გულისხმობს სმენის იდეა, როგორ ხდება ამის ინსტალირება, ამის რეალიზება და ასე შემდეგ. მაგრამ ეხლა ორი სიტყვით რომ შევეხოთ, უბრალოდ ვიტყვით, რომ ანუ უმეტეს შემთხვევაში სმენების ალბათ 95%, სმენის ვექტორიანის 95% ვერ აღწევს იქამდე, რომ შექმნას იდეა. ძირითადად ან უკვე არსებული იდეებიდან რომელიღაცას იღებენ იდეათ, მაგალითად ეს შეიძლება იყოს რელიგიის, ფილოსოფიის, ან რამე მსოფლმხედველობის, არ აქვს გადამწყვეტი მნიშვნელობა მაგას, ძალიან ხშირად მიზიან ეზოთერულ მიმართულებაში, ზოგჯერ მაგალითად ახო ძალიან ხშირად რეალიზდებიან მეცნიერებაში და ასე შემდეგ რა. მაგრამ საუბარი არის აქ იმაზე, რომ სმენის ვექტორს არ აქვს დეტერმინირებული რა უნდა იყოს მისი იდეა, ანუ როგორ უნდა წაიყვანოს ჯგუფი წინ, ხო? გარდა ამისა, ზოგადად ანუ სმენის ვექტორიანებზე გარკვეულ მიზეზთა გამო არის იმაზე დიდი ზეწოლა ვიდრე სხვებზე. რატო? წარმოიდგინეთ, რომ ეს არის სმენის ვექტორიანი ადამიანი, ეს არის ადამიანი,
რომელიც არის რაღაც გაგებით იდეური ბელადი, რა იგულისხმება იდეურ ბელადობაში. სმენის ვექტორიანს აქვს რაღაც მთლიანობის ხედვა, რასაც ჩვენ ვეძახით სისტემურ აზროვნებას. ეს სისტემატიზებული, ანუ სისტემაში მოქცეული აზროვნება, შეუძლია ნებისმიერი რაღაც მოაქციოს სისტემაში, დაინახოს მთლიანობა და დაინახოს რა აკლია ამ მთლიანობას და რა ჭირდება ამ მთლიანობას იმისთვის, რომ წინ წავიდეს, ხო? შესაბამისად, ანუ როდესაც ჩვენ საუბრობთ ამ სმენის ვექტორიანის მიერ დანახულ მთლიანობაზე და დასახულ მომდევნო ნაბიჯზე, ზუსტად ეს არის სმენური იდეა, თუ როგორ უნდა გადადგას ჯგუფმა ან რა მიმართულებით ეს იდეა. ამიტომ ძალიან გასაგებია და სრულიად ბუნებრივია, რომ ანუ ასეთ ადამიანს ყველა უყურებს სკეპტიკურად. ასეთ ადამიანს აქვს განსხვავებული აზროვნების სტილი, განსხვავებული მიდგომები, განსხვავებული დამოკიდებულებები, პლუს ანუ მიდრეკილია რაღაც განმარტოებისკენ, იმიტომ რომ რაღაცები, ეს ძალიან დიდი პასუხისმგებლობა, ბუნებრივია, რომ შეიძლება აშინებდეს, შეიძლება ვერც კი იაზრებდეს და პლუს ანუ ძალიან ხშირად ისიც გასაგებია, რომ სმენის ვექტორიანებს არენდობიან, არჯერათ მათი, ზოგჯერ მიაჩნიათ, რომ გიჟები არიან, შეშლილები არიან, ვერ არიან და ეს ზეწოლა მოდის აბსოლუტურად ყველა სმენის ვექტორიანზე. რო დაუბრუნდეთ ჩვენ თემას და გადავიდეთ უფრო კიდე უფრო კონკრეტულზე, ანუ სმენის ვექტორზე მდედრობით სქესში, აქ თვითონ ვექტორში სხვაობა არ არის, ანუ მინიმალურია. კონკრეტულად სხვაობის შესახებ, ვისაც აინტერესებს, მერე მოგვიანებით კიდე ერთ ლაივს გავაკეთებთ სქესზე, სადაც ავხსნით ვექტორების თავისებურებებს სქესში. ერთი მოკლედ რო ვთქვათ და შევეხოთ უბრალოდ, ანუ ერთადერთი განსხვავება, რაც შეიძლება სმენის ვექტორს ქონდეს მდედრობით სქესში, ეს არის პირობითად სმენის ვექტორი მშვიდობის მდგომარეობაში. სმენის ვექტორი მშვიდობის მდგომარეობაში გულისხმობს იმას, რომ მაგალითად თუ მამრობით სქესში ხშირად სმენის ვექტორი ვლინდება ომის მდგომარეობაში და უფრო მეტად რაღაც სმენა მამრები უფრო ხშირად არის, უფრო აი იდეურად მებრძოლი ხალხი, სმენის ვექტორიანი მდედრები საწყის ეტაპზე გულისხმობ, აქ კიდევ ერთხელ, როცა ვითარდება, აქ უკვე სხვაობა აღარ არის, მაგრამ საწყის ეტაპზე უფრო მეტად არიან მიდრეკილი, იყვნენ მოსწავლის მდგომარეობაში, უფრო მეტ ინფორმაციას იღებენ, უფრო მეტად უყვართ სწავლა, უფრო მეტად მიმართულები არიან, როგორი უცნაურიც არ უნდა იყოს, რაღაც გაგებით მამრებზე მეტადაც კი თვითკონცენტრირებულები და თვითჩაღრმავებულები არიან, რაც რამდენადმე ხდის, როგორ თქვა, აი სოციუმში ასეთ ადამიანებს აქცევ აი თეთრი ყვავები ვითარიან. ეხლა წარმოიდგინეთ, როცა იბადება სმენა მდედრი და ჩვენ ვცხოვრობთ პატრიარქალურ საზოგადოებაში, ხო? ამ შემთხვევაში საქართველოს რეალობას განვიხილავ, კიდევ ერთხელ, თემ სოფლიოში შეიძლება იყოს მსგავსი ტენდენციები, განსაკუთრებით ისეთ ქვეყნებში, სადაც არის ანალური მენტალიტეტი ან ანალური ფაზა ჯერ კიდევ და ერები, რომელიც ჯერ კიდევ არ გადასულან კანურ ფაზაზე, ეს ეხება ყველას. კანურმა ფაზამ რამდენადმე შეცვალა მდგომარეობა და ბოლოში ვიტყვი რა რისკე. პატრიარქალურ საზოგადოებაში ზოგადად დედრობით სქესზე ვექტორების მიუხედავად არის ძალიან დიდი ზეწოლა, ეს ვიცით. ამაზე ძალიან ბევრია საუბარი, რომ ქალებს არ ეძლევათ შესაბამისი რეალიზაციის საშუალება, არ ეძლევათ უფლება მაგალითად და რესურსი ნაკლებად აქვთ, რომ კარიერულად რეალიზდნენ. ჯერ კიდე ბევრია საუბარი და ძალიან დიდია ზეწოლა იმისკენ, რომ აი მაქალი მაინც და მაინც უნდა გათხოვდეს, შვილები გააჩინოს, რა უნდა სამსახურში და ნუ მსგავსი სისულელეები მოკლედ. ამას ემატება კიდე ერთხელ ისიც, რომ ანალური მენტალიტეტის გამო ეს ზეწოლა 10-ჯერ უფრო დიდია, ვიდრე მაგალითად იქნებოდა ეს რომელიმე სხვა მენტალიტეტში, მაგალითად კანურში. ანალური მენტალიტეტში, ნუ ჩვენ ვიცით პრინციპში, ესოპეს, ვინც ადევნებს მუდმივად თვალს, იცის როგორი დამოკიდებულება აქვთ ანალებს, ანალკაცებს ქალებისადმი. რა თქმა უნდა, ეს საუბარია ის არც ისე განვითარებულ ანალურ ზომაზე, იმიტომ რომ განვითარებული ანალური ზომა ასევე არადებს სხვაობას,
და არ ანიჭებს ვიღაცას, ანუ მოკლედ განვითარებული ანალები ხარისხს ადამიანს ანიჭებენ მისი პირადი ხარისხის მიხედვით, მაგრამ განუვითარებლებში ეს ასე არ არის და განუვითარებელი ანალური ზომა ხშირად მკვეთრად პატრიარქალურია და ამ პატრიარქალურობის გამო ძალიან დიდი ზეწოლაა ქალებზე. ეხლა წარმოიდგინეთ, განსაკუთრებით დიდი ზეწოლა ვისზე იქნება? სმენის ვექტორიანი არის იდეოლოგი. ანუ ადამიანი, ვინც ჯგუფი უნდა წაიყვანოს შემდეგი მდგომარეობისკენ, შემდეგი ახალი მომავლისკენ, ახალი იდეები უნდა ქონდეთ, გახსნან ახალი სივრცეები მთელი ჯგუფისთვის, ხო? და ამას ხდება სმენის ვექტორიანი ქალების ამ სურვილს ხდება აქედან სრულიად სტატიკური მდგომარეობა, რომ როგორ კაცო, ეს ხო ქალია, ქალი, ნუ ვიცით, მაგალითად სამზარეულოში ან რაღაც ეგეთი სტატიკურობა, რომ მაგალითად ქალმა ჯობია გათხოვდეს და ბავშვებს მიხედოს. ჩვენ ვცხოვრობთ რეალობაში, სადაც მემკვიდრეობასაც კი არ აძლევენ ქალებს, იმიტომ რომ გათხოვდება და პატრონს ჩაბარდება. ანუ ასეთი დამოკიდებულების ფონზე, როგორ წარმოგიდგენიათ მაგალითად ამ დამოკიდებულების ქონე მენტალიტეტში როგორ მიიღებენ იმას, რომ ქალი იყოს იდეოლოგი? რა თქმა უნდა, როგორ კაცო ქალს გაუყვეთ, რაღაცა არ მოგწონს ანალებს ასეთ დამოკიდებულებაში. შესაბამისად, ანუ როდესაც ხედავენ ანალურ მენტალიტეტში, რომ ქალი იბადება სმენის ვექტორით, მასზე კიდევ უფრო დიდი ზეწოლაა ვიდრე სმენა ბიჭებზე. რო ეგეთი კითხები რა ქალის საქმეა, დაეტიე ქალო სახში, შენ თავს მიხედე, ჯობია გათხოვებაზე იფიქრო და კიდევ მსგავსი ჟანრის რაღაცეები, რაც სმენის ვექტორიან დედრებზე არის ძალიან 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 გადამეტებული ზეწოლა. სმენა აქ პოულობს ძალიან საინტერესო და უცნაურ გამოსავალს. თუ ერთვის ამ დროს ვიზუალური ვექტორი პრინციპში სოციუმში მიჩნეულია რაღაც ერთგვარ დედრობით არქეტიპად, გოგო, რომელიც ვიზუალივით იქცევა, ანუ არის ემოციური, ემპათი, რაღაც საყვარელი და ასე შემდეგ, პრინციპში სოციუმისთვის უფრო მეტად მიღებულია. სმენის ვექტორიანი გრძნობს ამ მდგომარეობას ინტუიციურად, ინსტინქტურად და ერგება ამ მდგომარეობას. შესაბამისად, ხდება 2-დან 1. ერთი შედარებით უკეთესი, მეორე შედარებით ცუდი შემთხვევა. კარგ შემთხვევაში მიდის ვიზუალის სცენარში, ის არ კარგავს სცენს, თავის სმენურობას და ასე ვთქვათ, შედის ვიზუალის ცნობიერ როლში. რას გულისხმობს ეს? ანუ ის გარეთ იქცევა როგორც ვიზუალი, გამოიყურება როგორც ვიზუალი, ყველაზე ხშირად კან ვიზუალი. მისი სმენა საკმაოდ კარგად არის განვითარებული და ამ კარგი განვითარებით ახერხებს იმას, რომ ინარჩუნებს სმენურ იდეოლოგობას ისე, რომ გარეთ იღებს ვიზუალურ კალკს. მეორე შემთხვევა არის ის, რომ ანუ საერთოდ ავიწყდებათ, რომ სმენები არიან და შედიან ასევე ვიზუალის გაუცნობიერებელ როლში. რატომ აინც და მაინც ვიზუალის? კიდე ერთხელ ეს საუბარია თუ ვიზუალი ერთვით. რატომ აინც და მაინც ვიზუალის? და კიდე ერთი პირველი მიზეზი ზემოთ გითხარით, რომ ანუ ხშირად ქალის არქეტიპად ვიზუალია მიჩნეული სოციუმში, თუ რატო ამაზე შეიძლება ვიზუალური ვექტორის დახასიათება წაიკითხოთ და გასაგები იქნება. მეორე მიზეზი ის არის, რომ ვიზუალური ვექტორი ყველაზე ახლოა ინფორმაციულად სმენასთან. რაღაცით გავს კიდეც, ანუ ორივე მაინც, როგორ ვთქვა, ინტელექტზე კისკენ მიმართული ვექტორია, ორივეს უყვარს რაღაც ინფორმაციები, ორივეს უყვარს ერთგვარი, აი, უცხო სივრცეების გაცნობა. მართალია ვიზუალ სრულიად სხვანაირად და სმენა სრულიად სხვანაირად, ანუ გზა რადიკალურად განსხვავდება, მაგრამ არის მსგავსებები და ამ მსგავსების გამო სმენას უადვილდება, რომ ვიზუალურ ძრავზე გადაერთოს. შესაბამისად, ანუ მეორე შემთხვევაში სრულიად კარგავს თავის სმენურობას და ის ხდება იმდენად ვიზუალი, რომ ასეთ ადამიანში ვერც კი იგრძნობთ, თუ ამ ადამიანს სმენა საერთოდ გააჩნია. არის სხვა შემთხვევებიც, თუ ადამიანს ვიზუალური ვექტორი არ ერთვის, ან ასევე რაღაც მიზეზის გამო ვიზუალური ვექტორი დაზიანებული ან დასტრესილია, შეიძლება აიღოს მაგალითად სხვა სოციალურად ადაპტირებული როლი, მაგალითად კანორალის როლი, და რეალიზდეს და განვითარდეს როგორც კანორალი, როგორც ანალვიზუალი ან ანალორალი. და კიდე ერთხელ, უმეტეს შემთხვევებში ამ დროს ეს არის სრულიად გაუცნობიერებელი როლი და სმენა მთლიანად კარგავს თავის თავს.
თუმცა არსებობს იშვიათი გამონაკლისები, როცა სმენა ინარჩუნებს თავის განვითარებულობას და უბრალოდ მისთვის ეს სმენ ვიზუალის როლი არის უბრალოდ სოციუმისთვის მორგებული როლი, მაგრამ შიგნით ის რჩება სმენად. ანუ დამოკიდებულებები, მიდგომები და ასე შემდეგ, როცა აი სიღრმეებში ჩადის აქვს სმენური, მაგრამ გარეთ სოციუმში იქცევა როგორც ვიზუალი. არის თუ არა აქ გამოსავალი? Ну, ბავშვობაში კიდე ერთხელ ძალიან ძნელია ეს გამოსავალი და ერთადერთი რაც შეიძლება გირჩიოთ, თუ თქვენ ყავთ შვილები, სმენის ვექტორიანი შვილები, პირველი, ადიფერენცირეთ მათში აქვთ თუ არა სმენის ვექტორი და თუ აქვთ, შეეცადეთ მისცეთ დაეხმაროთ მოკლედ იმაში, რომ ბუნებრივი გზით განვითარდნენ. დაეხმარეთ ბუნებრივ განვითარებაში, დააკვირდით მის ბუნებრივ სურვილებს, მიეცით საშუალება მის ინტელექტს, ფანტაზიას, რომ განვითარდეს, მიეცით საშუალება თავისი თავი მოსინჯოს სხვადასხვა სფეროებში და ის თვითონვე იპოვის თავისი რეალიზაციის გზას. თუ თქვენ ხართ ის შემთხვევა, რომელსაც სმენის ვექტორი რაღაც მიზეზის გამო დაზიანებული აქვს, განუვითარებელი აქვს, ან აქვს სხვა ვექტორის როლში, მაშინ გირჩევდით აუცილებლად, რომ გაიაროთ პირადი ტრენინგი, გაიაროთ დიაგნოსტიკა პირველ რიგში, გაიგოთ მიზეზები, რის გამოა თქვენი სმენა დაზიანებული, რატოა ის ძრავი, რომელიც ამ შემთხვევაში გაქვთ, ანუ სმენა სხვა ვექტორის როლშია, იდეათ აქვს ეს სხვა ვექტორი აღებული, რაიმე მძიმე დაზიანება აქვს თუ არა, ტრავმების ან სტრესის გამოა თუ არა ეს, და არ არის ეს მარტივი სამუშაო, ხანგრძლივი სამუშაო პროცესია, მაგრამ თქვენ შეგიძლიათ, რომ თქვენი სმენის ვექტორი, ისევე როგორც ნებისმიერი სხვა ვექტორი, თანდათან გადავითაროთ. კიდე ერთხელ, აქ ხშირად მიაჩნიათ ხოლმე, რო ანუ მაგალითად თქვათ, ვარ ადამიანი არის კან ვიზუალ სმენა, კან ვიზუალის სცენარი და სმენა არ აქვს სცენარში. ასეთ დროს ძალიან ხშირად უშვებენ ხოლმე შეცდომას, რომ ცდილობენ რაღაც სმენური გააკეთო. ანუ ძალით ამოიყვანონ ასე ვთქვათ სმენა სცენაში, რაც შეცდომაა რატო. იმიტომ რომ ეს სმენა სცენაში არ არის, იმიტომ რომ ვერ განვითარდა იქამდე, რომ იყოს სცენაში. შესაბამისად, ანუ სცენაში არის ის ვექტორი, რომელიც მაგალითად არის ვთქვათ ვიზუალი, ხო? ვიზუალი თუ არის და ასეთ შემთხვევაში ადამიანი შეეცდება ბრჭყალებში ძალით სმენობას, ძალიან დიდია იმის რისკი, რომ სმენა კი არ განავითაროს, ვიზუალიც დასტრესოს. და ნებისმიერი სმენური ინფორმაცია მიიღოს ვიზუალის ფილტრში გატარებული. ამიტომ ყველაზე ჯანსაღი ამ დროს არის დაიწყოთ მუშაობა სცენარული ვექტორის განვითარებაზე პირველ რიგში და სცენარული ვექტორის პარალელურად თანდათან ჩართოთ სცენაში ან სიტუაციებში სმენის ვექტორი და თანდათან იმუშაოთ სმენის ვექტორის განვითარებაზე სცენარული ვექტორების პარალელურად. არ არის აუცილებელი, რომ მაინც და მაინც სმენური სმენა იყოთ, ასრულებდეთ იმ არქეტიპს, რომელზეც საუბარია, რომ აი მაინც და მაინც სმენა ასეთი და ასეთი უნდა იყოს. არ არსებობს ასეთი და ასეთი უნდა იყოს და მორჩა. ნებისმიერი ვექტორს აქვს ძალიან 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 ბევრი კალკი, ძალიან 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 ბევრი მდგომარეობა და სულაც არ არის აუცილებელი, რომ თქვენი სმენა მაინც და მაინც რაღაც როდენის მოაზროვნის პოზაში იყოს, ან მაინც და მაინც ეგრე გამოიყურებოდეს. კიდე ერთხელ, შეიძლება თქვენ გქონდეთ სხვა სცენარი და ამ სცენარიდან იმდენად განავითაროთ სმენის ვექტორი, რომ თქვენი განვითარებით აჯობოთ მაგალითად ისეთ ადამიანებს, რომელსაც სმენის ვექტორი სცენარშიც აქვთ რა. ამის ძალიან კარგი მაგალითი ისტორია მიცის, იყო მაგალითად, ალბათ ხსმენიათ, იყო ეგეთი მწერალი ჯონ რონალდ როუელ ტოლკინი და ტოლკინის დასაწყისში სმენა ქონდა ანალში. თითქოს არც ისე კარგი მდგომარეობაა ერთი შეხედვით, თუმცა აქ მოხდა შემდეგი. ანალური ვექტორი ამ ადამიანმა იმდენად კარგად განავითარა, რომ სმენა თითქოს შეასრულა საწყავის როლი ანალური ვექტორისთვის და ანალური ვექტორის ძალიან მაღალი განვითარების ხარჯზე თითქოს ამ ადამიანის სმენა გადაახტა რამდენიმე დონეს და უცებ აღმოჩნდა, რომ ეს ადამიანი ისევ სმენური სმენაა. Ну, в принципе, რაც მინდოდა ამ თემაზე მეთქვა, სულ ეს იყო. თუ კითხვები გექნებათ, დაგვიწერეთ კომენტარებში, უეცდები გიპასუხოთ.
Da, კიდევ ერთი. 29-დან ჩვენ მე და მამუკა გურული ანუ SOP-ს და მაგმას ერთობლივ პროექტში ვიწყებთ ონლაინ ვებინარს ვექტორულ ფსიქოლოგიაში. ეს იქნება ვებინარი დამწყებთათვის, ანუ იმ ადამიანებისთვის, ვინც ან მხოლოდ საწყის დონეზე იცნობენ ვექტორულ ფსიქოლოგიას, ან საერთოდ არ იცნობენ. Თუმცა მათთვისაც საინტერესო იქნება, ვინც მეტნაკლებად უკვე შედარებით კარგად არის გაცნობილი. საუბარი შეეხება ყველა ვექტორს თავისი გარეგნული შტრიხებით, იერსახით, ქცევითი მოდელით, განხილული იქნება ძალიან ბევრი მაგალითი. თქვენც იქნებით ჩართული სხვადასხვა ადამიანების დიაგნოსტირებაში, იქნება პრაქტიკული სავარჯიშო და რაც მთავარია, ვებინარის ფარგლებში თითოეული ვექტორი განხილული იქნება არამხოლოდ გარეგნული შტრიხებით ან ქცევითი მოდელით, არამედ თვისობრივად. ანუ ჩვენ მოგაწვდით თითოეული ვექტორის თვისობრივ მახასიათებელს, თითოეული ვექტორის იმ საკვანძო შტრიხებს, ანუ პირობითად რო ვთქვათ, თითოეული ვექტორის ფსიქიკის რუკას. ანუ თქვენ საშუალება გექნებათ თითოეულ ვექტორს ჩახედოთ ფსიქიკაში და დაინახოთ, როგორ არის აწყობილი ამა თუ იმ ვექტორის ფსიქიკური მექანიზმი. ეს გაგიადვილებთ იმას, რომ დაინახოთ თქვენი თავი, დაინახოთ სხვა ადამიანები, დაამყაროთ ურთიერთობები განსხვავებულ ადამიანებთან, განსხვავებულ და ასევე თქვენ მსგავსებთან, დაინახოთ, რით განსხვავდება სხვების სურვილები თქვენი სურვილებისგან, ან რაშია კვეთა. ძალიან საინტერესო ვებინარი იქნება. გელოდებით. მადლობა ყურადღებისთვის.